18 წლის ახალგაზრდა დააკავეს ქუთაისში სამართალდამცველებმა. აღმაშენებლის გამზირზე შინაგან საქმეთა სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის იმერეთის მთავარი სამმართველოს თანამშრომლებმა ავთანდილ ჩახუნაშვილის კუთვნილი BMW-ს მარკის ავტომანქანიდან მაგნიტოფონის და მობილური ტელეფონის ქურდობის ფაქტზე 1994 წელს დაბადებული პირი დანაშაულის ჩადენიდან რამდენიმე წუთში აიყვანეს. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლის მესამე ნაწილით მიმდინარეობს, რაც 4-დან 7 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ვოძრაობდით აღმაშენებლის გამზირზე, რა დროსაც აღნიშნულ სამრეცხაოსთან შევამჩნიეთ მდგარი BMW, რომელშიც იყო საიჭვო პირი, ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც გადმოვიდა ავტომანქანიდან ჩვენი დანახვისას და ჩაიდო ქურთუხში საიჭვო ნივთი. და სადაც ჩვენგან მიმალვა, რა დროსაც ჩვენ დავედევნეთ მას და დავაკავეთ ადგილზე. აღნიშნულ საქმეს იძიებს იმერეთის მთავარი სამმართველოს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტი სისხლის სამართლის 177 მუხლის მესამე ნაწილით.